მოგესალმებით, მე ვარ გიშო გოგოძე. დიდი დრო არ დამჭირდა იმის მოსაფიქრებლად, თუ რომელი ავტომობილით უნდა დამეწყო და რა აინტერესებდა ყველაზე მეტად ჩვენს გამომწერებს. დიახ, ეს არის E34-ის M5. ყოველთვის ისმის კითხვა, თუ რომელია ყველაზე მაგარი M5, რომელიც წარმოებულა BMW-ის ისტორიაში. თქვენ ძალიან ბევრ პასუხს მოისმენთ, რადგან ყველა ძარას ყავს თავისი მოყვარული. E39-ის ფლობელებისგან მოისმენთ, თუ რამდენად მაგარია E39-ის M5, V10-ის ფლობელებისგან მოისმენთ, თუ რამდენად ლეგენდარულია ის. ხოლო მე მოგიყვებით, თუ რითია ეს ავტომობილი ყველასგან გამორჩეული და ვისაუბრებ იმ პატარა დეტალებზე, რომლითაც გამოირჩევა ის ჩვეულებრივი მეხუთე სერიისგან. მოდი ვისაუბრებ დღეს ამანქანის ისტორიაზე და იმ სპეცვერსიებზე, რომელიც გამოვიდა. ძალიან ბევრი ცვლილებები ხდება კონკრეტულ ძარაში, მაგრამ ვისაუბრებ მხოლოდ და მხოლოდ მნიშვნელოვანზე, რადგან ძალიან არ გამიგრძელდეს. პირველი მოგეხსენებათ, ეს იყო ძრავში მინიმალური ცვლილებები, რაც ეხება ძრავის კუბატურას და ცხენის ძალებს. 315-ის მაგივრად 340 ცხენის ძალა მიიღო ამ მანქანამ 91 წელს. მეორე ცვლილება ხდება უკვე 93 წლის შემდეგ. მოდი ვისაუბრებ კონკრეტულად ამ ავტომობილზე და შემდეგ უკვე მოგიყვებით, თუ რა იყო მეორე ცვლილება. ეს არის 93 წლიანი M5, საკმაოდ მაღალი კომპლექტაციის. აქ უკვე ხდება საკმაოდ საინტერესო დაკიდების სისტემა, რომელიც მაშინ მაღალ ტექნოლოგიურად ითვლებოდა. EDC-ს მესამე თაობა. რას ნიშნავს EDC? მოდი მოგიყვებით. მოკლედ ეს არის ელექტრონულად მართვადი ამორტიზატორები, რომელიც აღიქვამს თქვენს მართვის სტილს და ძარაზე განლაგებული სენსორებით ხდება თუ რა სიჩქარით მოძრაობთ, როგორ საფარზე და ასე შემდეგ. აქედან ხდება ამ დაკიდების მართვა. ეს არის sport რეჟიმი და program რეჟიმი. რაც შეეხება ინტერიერს, წინა სავარძლები არის კომფორტული და ამავდროულად არის ფუნქციონალური. რაც შეეხება ოპციებს, ინტერიერში ხდება სავარძლების გათბობა, ელექტროსავარძლები თავისი მეხსიერებით, ელექტროსაჭე, საკმაოდ საინტერესო და მაქსიმალურად მინიმალისტურად შესრულებული მაჩვენებელთა დაფა. ჩვეულებრივი მეხუთე სერიისგან განსხვავებით აქ გვიჩვენებს ზეთის ტემპერატურას და ასევე წითელი ისრები, რომელიც ჩემი აზრით ძალიან ლამაზია, მე პირადად ძალიან მომწონს. საჭე, რომელიც ბოლო თაობის საჭედ ითვლება M5-ში. ეს არის ყველაზე ლამაზი საჭე. პირველი თაობის საჭეს M-Technic 2, რომელსაც ქვია, ძალიან კომფორტული და ლამაზია, მაგრამ მე უპირატესობას ამ საჭეს ვანიჭებ. ასევე აუდიო სისტემაც ძალიან მაგარია და ძვირფასი. ეს არის დიდი ბორდ კომპიუტერი, რომელიც სხვადასხვა ინფორმაციას გვიჩვენებს. ეხლა მაგალითად წვას გვიჩვენებს. ეს ავტომობილი წვავს 19 litrს 100 კილომეტრზე. საკმაოდ ბევრია 6 ცილინდრიანისთვის, მაგრამ ეს ძრავი არის სარბოლო პრინციპის, მისი წინამორბედია M88, რომელიც M1-ში იყო განთავსებული და ამ ძრავით ის იღებდა სხვადასხვა გოლებში მონაწილეობას, ამიტომ ძალიან სპეციფიური სატარებელია, მუშაობს მაღალ ბრუნებზე. 4000-ის შემდეგ იწყებს უკვე თავის გამოვლენას. აი ნახე, ეხლა არის 3000, ხო? აი ბოლომდე მაგ გაზი ნახე ჩაჭერილი და ნახე აბაროც უყურე. 4000-ს მე ნახე როგორ მიდის. აი 4000-ს მე როგორ მიდის ხედავ? ერთი სიამოვნება ამ მანქანის ტარება რა. რაც შეეხება M5-ის უკანა ნაწილს,
სავარძლები არის ძალიან ხარისხიანად შესრულებული, ასევე ძალიან კომფორტულია, მომწონს ეს ზურგის დახრა და სირბილე, ასევე აქ გვაქვს საკმაოდ დიდი ხელის დასადები, თავისი დიდი სათავსოთი, რომელიც ასევე ხარისხიანია და ძალიან მაგრად არის შესრულებული. აქ გვაქვს უკანა სავარძლების გათბობა და უკანა ელექტროფარდა. ეს M5-ში ითვლება საკმაოდ მაღალ კომპლექტაციად. ასევე დავამატებ იმას, რომ ყველა M5 90 წლამდე სტანდარტულად იწყობოდა უკან გაყოფილი სავარძლებით, ხოლო 90 წლის შემდეგ ეს დაემატა ოფციად. მაგრამ გვაქვს ფართის პრობლემა, რომელიც სავარაუდოდ ხანგრძლივი მგზავრობისას დიდ დისკომფორტს შეუქმნის მგზავრებს. ასევე მინდა ვისაუბრო იმ მითზე, რომელიც საქართველოშია გავრცელებული და ძალიან არასწორად, ყველა M5 ქარხნულად იწყობოდა აი ამ თეთრი ჰელას ფარებით და ის არის შეცდომა, რომ თითქოს შავი ჰელებით გამოდიოდა. შავ ჰელას ქვია შავი ჰელა და არა M5-ის ფარები და ასევე უკანა სტოპებიც ქარხნულად M5-ს მოყვებოდა ესეთი ნარინჯისფერი მოხოვის მაჩვენებლით და არა შავი, რომელიც ქართველებს რატომღაც გონია, რომ M5-ის სტოპები არის ჰელას შავი სტოპები. გადავიდეთ საბარგულზე, M5 აქაც განსხვავდება ჩვეულებრივი მეხუთე სერიისგან. მაგალითისთვის განახებთ, ეს არის ქეჩა, ის უფრო ხარისხიანი და რბილია და დაყვება აი ეს კანტი. ასევე განსხვავდება იმით, რომ აქ მოთავსებული კანჩები არის მოპრიალებული ზედაპირით. მაგალითისთვის მე მაქვს ჩვეულებრივი მეხუთე სერიის კანჩი, რომელიც აი ესე გამოიყურება. არ შემეძლო ამ ავტომობილის დისკებზე არ მესაუბრა, რადგან მასაც თავისი ისტორია აქვს და ინდივიდუალურია. ეს არის მეორე ტიპის ხუფი, რომელიც დაყენა M5-ზე 91 წლიდან. მანამდე იყენა სხვა ტიპის ხუფები და თუ დაუჯერებთ რამოდენიმე არაოფიციალურ წყაროს, ერთი მინუსი ჰქონდა ავტომობილის უკანა ნაწილში. შექონდა ზედმეტი ჰაერის ნაკადი, ამიტომ მაღალ სიჩქარეზე მას უკონტროლოს ხდიდა. მე უფრო ამ ტიპის ხუფს მივანიჭებ უპირატესობას, რადგან ვთვლი, რომ M5-ის მკვეთრ დიზაინს ის უფრო უხდება, ხოლო 93-ის შემდეგ უკვე დაყენდა სხვა დისკები. ეხლა კი გაჩვენებთ თუ როგორ გამოიყურება M5-ის დისკი ხუფის გარეშე. ასევე განსხვავებულია სანომრე ნიშნის ჩარჩო. ჩვეულებრივ მეხუთე სერიებში ესეთი ჩარჩო არ გვხვდება არც ერთ ძრავში და თუ თქვენ ჩვეულებრივ მეხუთე სერიაზე დააყენებთ ესეთ ჩარჩოს, მაშინ გაითვალისწინეთ, რომ M5-ის გასაღების ბუდეც განსხვავდება, აი ეს პლასმასი, ჩვეულებრივ მეხუთე სერიას არ აქვს მხოლოდ აი ეს ნიკელი და გაითვალისწინეთ, რომ ეს ადგილიც არიელი დაგრჩებათ. რაც შეეხება მეორე ცვლილებას, ეს იყო 93 წლის შემდეგ, 94 წლიდან უკვე M5 საკმაოდ ბევრ ცვლილებას განიცდის, როგორც ტექნიკურად, ასევე ვიზუალურად. ეს არის განიერი ცხაურა, თავისი კაპოტით, 18 დიუმიანი 38 სტილის დისკები, რომელიც მოგვიანებით მე-7 სერიაში გვხვდება, მაგრამ M5-ის დისკი ოპციონალურად განსხვავდება, მაგრამ ვიზუალურად ერთნაირია. ასევე 6 სიჩქარიანი გადაცემათა კოლოფი და 4-პორშნიანი სამუხრუჭე სისტემა. ასეთი ავტომობილი იყო წარმოებული 752 წელი, აქედან 404 მარცხენა საჭიანი სედანი. საკმაოდ საინტერესო ფაქტია, რომ ამ უიშვიათეს ავტომობილებიდან ორი Evolution-ი იმყოფებოდა საქართველოში, ერთ-ერთი კი ეკუთვნოდა გიორგის. დღეს ეს ავტომობილი საკმაოდ ძვირია. სტანდარტული M5-ებიც უკვე ძალიან გაძვირდა და რამოდენიმე ქვეყანაში შეძლებთ კარგ მდგომარეობაში შეიძინოთ ეს ავტომობილი. ეს არის ევროპის ქვეყნები, იაპონია და ამერიკა, მაგრამ ამერიკაში 3 და 8 საერთოდ არ გვხვდება, თუ ვინმე შეკვეთით არ ჩაიყვანა თავის დროზე, გაითვალისწინეთ თუ M5-ის ყიდვას დააპირებთ, სულ მცირე $20,000 უნდა გქონდეთ. რაც შეეხება შენახვას, ამ ავტომობილის შენახვა დღესდღეობით რთული არ არის, რადგან არ ახასიათებს სხვადასხვა პრობლემები, ასევე ძრავი შეიძლება შეხვდეს ქარხნულ ბლოკზე და თითქმის მილიონამდე კონდეს გარბენი. რაც შეეხება M5-ის სპეცვერსიებზე,
აქაც ეს ავტომობილი გამორჩეულია თავისებურად, ვერ ვიტყვით ამას ვერც მის წინამორბედზე და ვერც მომდევნო M5-ებზე, რადგან ამდენი სპეცვერსია თითქმის არც ერთ M5-ში არ გვხვდება. ეს იყო რამოდენიმე რბოლილზე მიზღვნილი M5 და ასევე სხვადასხვა ქვეყნების მოთხოვნით დამზადებული ეგზემპლარები, რომლებიც თავისებურად უნიკალურია და რა თქმა უნდა ლიმიტირებული. მე პირადად უპირატესობას მივანიჭებ BMW Motorsport-ის 20 წლის იუბილეს მიზღვნილ ეგზემპლარს, რომელიც იყო სულ 20 წელი წარმოებული, 20-ვე წითელი ფერის ძალიან საინტერესო ინტერიერით. დღეს იმედია გამოიდარებს და ტრეკზე ჩასვლასაც მოვასწრებთ. გამოვცხადოთ ეს ავტომობილი. რა შეუძლია? სისუსტეები, რა თქმა უნდა, ყველა მანქანას აქვს. ეს გამორაგლისი არ არის. ეს სისუსტე არ ეხება ძრავს, ხიდს. ერთადერთი სისუსტე M5-ში არის. გადაცემათა კოლოფი. სულ რა ახალი დააყენოთ, მეორეში მაინც მხაგუნებს. მაგრამ ეს პრობლემა მარტივად იჭრება. 70-ზე დგას იგივე კოლოფი, უბრალოდ ცოტა მოკლე. და სულ რაღაცა 50 ლარით შეიძლება ამ პრობლემის გადაჭრა. თუ რა თქმა უნდა, ამ გადაცემის მერე არ გაძვიდა 3 და 5-ის კოლოფები, რო გაიგებენ, რომ M5-ზე მიდის. M5-ის კოლოფი არის დაახლოებით $2000. დანარჩენი სისუსტეები ზარაზე, ჩვეულებრივ სერიებში გვხვდება ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ უვლიდნენ ამ მანქანას. მაგალითად, გამოსასვლელი ამორტიზატორები თუ დიდი ხანი ივლით, წინა და უკანა ჩაშკები იბერება და მერე იბზარება. მაგრამ ძალიან იშვიათია ესეთი შემთხვევები რა. საბოლოოდ მინდა ვთქვა, რომ მე და სხვა ავტომოყვარულებმა რამდენიც არ უნდა ვამტკიცოთ თუ რამდენად უნიკალური და მაგარი M5-ია კონკრეტული ძარა. ეს არის უკანასკნელი M5, რომელიც ხელით იწყობოდა, ასევე ის ავტომობილი, რომელშიც ნამდვილად იგრძნობა motorsport-ის სული, რომლის საჭესთანაც თქვენ არ გაქვთ არანაირი ელექტრონული დამხმარე სისტემა, ამიტომ იყავით მაქსიმალურად ყურადღებით, გამოცადეთ მაქსიმალურად უსაფრთხო ადგილას. მე გავაკეთე ის, რასაც გააკეთებდა გიორგი. დავიწყე ამ ავტომობილით, მართალია ეს მას უკეთ გამოუვიდოდა, მაგრამ ჩვენმა გუნდმა მაქსიმალურად ეცადა, ყოფილიყო სანახაობრივი და საინტერესო. მადლობა ყურადღებისთვის, გამოგვიწერეთ მომდევნო შეხვედრამდე.